Раздругадис упро мети китхвис нишани учтеба рогорц картул политикур спектс асеве сазугадоебас. Имисатвис ром пасухи гайцес квела китхвас да гайркос сад да рогор даигегма картвелебис украинис арчевнебзе гагзавна. Ирагли Аласания ушишроебис сабчос гапартовебули схдомис гамартвас итхвс. Цэрили ушишроебис сабчоши укве гайгзавна. Чатардес, шедгес, ушроебис сабчос гапартовебули схдома, садац ჩვენს და საზოგადოებას მიიღებს და მოითხოვს მიიღოს კონკრეტული პასუხები თუ ვის მიერ იქნა დაგეგმილი ის პოლიტიკური ავანტიურა რომელიც განხორციელდა უკრაინაში თანამდებობის პირები რომელი უწყებებიდან იღებდნენ მონაწილეობას ამის დაგეგმვაში და რა თქმა უნდა ამ სხდომაზე უნდა განხილოს საკითხი რიგი თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის Аласанияс მოთხოვნა ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ზურაბ ნოღაიდელმა თქვა, რომ უშიშროების ხდომები დროის ფუჭი კარგვა და მასში მონაწილეობა არც პრემიერ-მინისტრობის დროს ხიბლავდა. მსგავს ფორმატში სიმართლის დადგენის პერსპექტივა ნაკლებად დამაჯერებლად მიაჩნიათ კონსერვატორებსაც. უშიშროების საბჭოს ხდომაში პრემიერ-მინისტრი რომ იყავი და რომ მონაწილეობდი, მაშინაც კი არც ერთი საკითხი სერიოზულად არ განხილულა და ახლა ახლა განიხილება რომ სერიოზული საკითხი სერიოზულად უშიშროების საბჭოს. ეროვნული უშიშროების საბჭო საქართველოს არ ყავს, ეს არის კანონიერი ქურდების ხადნიაკი, იქ სადაც ესწრებიან გივით, არგამაძე, ხმელო, კანონიერი ქურდი ლაშა, ერეკლე კოდუა, ცნობილი ესე იგი ასევე ნარკობიზნესის მფარველი, ხა ამ ორგანოს უწოდო უშიშროების საბჭო, მე მგონი აშკარად არაკორექტული არის, ამიტომ თუ ესეთი ხდომა იქნება მოწვეული, მე მათ ურჩევდი რომ კიდე ტარიელონია და კალაშოვი მიიწვიონ, მაგრამ ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც საქართველოში პოლიტიკური დემოკრატიის განვითარებისათვის იბრძვით, აქ არაფერი არ გვესაქმება. დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ხელისუფლებამ ალასანიას მოთხოვნის შესრულებაზე უარი თქვა. პრეზიდენტის სახელით განცხადება პრესსპიკერმა გააკეთა. ახსენა წინა საარჩევნო პიარი და ცალკეული პირების ვიწრო პოლიტიკური ინტერესები. ეს პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს აყენებდნენ მოთხოვნას უშიშროების საბჭოს ხდომის მოთხოვნასთან დაკავშირებით, ამ ხდომებში მონაწილეობას არღებულობენ, ვარს აცხადებენ მიიღონ მონაწილეობა განხილვებში ისეთი სტრატეგიული საკითხების, როგორც უკვე ჩამოთვალე და ეს პირველ რიგში არის ოკუპაცია, რუსეთთან ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, ეს სხვა არაფერია თუ არა აი ამ საკითხების, უბრალოდ უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნების პროცესების საკითხის გამოყენება წინა საარჩევნო საკუთარი ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისათვის. ქართველების ფოტოები დონეცკის აეროპორტში და ერთმანეთის მიყოლებით გავრცელებული სატელეფონო საუბრები ბოლო დღეების ყველაზე აქტუალური თემა იყო. თუმცა პრეზიდენტმა მიიჩნია, რომ არსებობს უფრო სერიოზული საკითხები, რომელთა განსახილველად უშიშროების საბჭო კიდევ შეიკრიბება.